Ახლა ხაზზე იმყოფება დავით კირკიტაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ბატონ დავით, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. ბატონ დავით, როგორც ვიცით, თქვენ გამოიწვიეთ ყველა საუბნო და საოლქო კომისიიდან თქვენი წევრები. Კიდევ ერთხელ ოფიციალურად თქვით ვარი მეორე ტურებში მონაწილეობაზე და ასევე თქვით ისიც, რაც იყო ბოლო დღეებში შედარებით საკამათო საკითხი თქვენს პარტიაში. Მივიდოდნენ თქო არა თქვენი წარმომადგენლები მეორე ტურებისას უბანზე და იქნებოდა იქ თუ არა საპროტესტო აქცია. Როგორ მიხვედით ამ გადაწყვეტილებამდე მათ შორის, რომ ასეთი აქციები არ გამართება და ასე იქნება თუ არა ბათუმში, სადაც ვიცით, რომ მაინც აპირებდნენ უბნებზე მისვლას? Მოგესალმებით, სალომე, მივესალმებით ელემაყურებელს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ეს დიდი ხანია ქონდა გაცხადებული იმის შესახებ, რომ ის რაც მოხდა ქვეყანაში, არ შეიძლება ეწოდოს არჩევნები და ჩვენ რომ მეორე ტურებში არ ვიღებდით მონაწილეობას. Ეს სწორედ იმიტომ გავაკეთეთ და იმიტომ ვაკეთებთ ამას, რომ საარჩევნო გარემო გაჯანსაღდეს ქვეყანაში და ერთხელ და სამუდამოდ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის და ჩვენი ქვეყნისთვის მივიღოთ პროცესი, რომელიც პროცესას ნამდვილად ვიმსახურებთ, რომ არჩევნები ჩატარდეს ნორმალურ გარემოში და ასახავდეს ამორჩევლის ნებას. Ეს ნაბიჯი ამიტომ იქნა გადადგმული. Რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი კომისიის წევრები, წარმომადგენლები, დამკვირვებლები იქნებიან თუ არა რომელიმე დონის საარჩევნო კომისიებში, ეს ჩვენ ოფიციალურად გავაკეთეთ ეს განცხადება და აბსოლუტურად ყველანი გამოწვეული არიან, როგორც საოლქო კომისიებიდან, ასევე საუბნო საარჩევნო კომისიებიდან. Ბოლოს მინდა გითხრათ იმის შესახებ, რომ იმ აქციის შესახებ, რომელმაც ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია, როგორც პარტიის შიგნით, ასევე ოპოზიციურ პარტნიორებთან, ჩვენ ოპოზიციურ პარტნიორებთან, რომ არასწორად იქნა გაგებული იმ კორიდორების შესახებ, რომელიც განცხადებას გაკეთა ბათუმში. თავიდან, როგორც ეს განცხადება გააკეთა ლევან ვარშავლომიძემ, ის გულისხმობდა იმ სახელმწიფო მოხელეებს და ჩინოვნიკებს, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობას ღებულობდნენ არჩევნების გაყალბებაში, რომ მათთვის მოეწყოთ კორიდორი და არა ჩვეულებრივი ამომრჩევლის. ჩვენ ამომრჩეველს არაფერს არ ვერჩით. ბუნებრივია ეს სიყალბე და ფარსი. Da, ის ყველაფერი ცუდი, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, არის ბიძნაევანიშვილის დაკეთით ხერხსელდება და ყავს უშუალო შემსრულებლები. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს შემსრულებელი სამწუხაროდ აღმოჩნდა ქალბატონი თამარაშვანია, ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და ყველა ოლქებში კონკრეტულად ის ადამიანები. Აი ესენი არიან დღეს დამნაშავე იმისა, რაც ხდება დღეს ქვეყანაში. ამორჩეველს ამაში არაფერი წვლილი არ მიუძღვის. Ჩვენ უნდა ვისწავლოთ პატივისცემა აბსოლუტურად ყველა სახის და ყველა პოლიტიკური ჯგუფის ამორჩევლის მიმართ და ჩვენ ამას არაერთხელ დაგვიდასტურებია და ვადასტურებთ. Ჩვენ ეს დავადასტურეთ 2012 წელს, როდესაც არჩევნების გზით გადავეცით ხელისუფლება და პატივიცით ამორჩეულის არჩევანს და ამას ვადასტურებთ ჩვენი პოლიტიკური კარიერის მანძილზე ყოველდღიურად. Ანუ ბათუმშიც არ იქნება აქცია, რომ დავაკონკრეტოთ. Იმიტომ რომ იკაკეთდა განცხადებები, რომ მაინც შეიძლება ყოფილიყო თუნდაც სხვა ფორმით. Თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ბოლო? აქციების შესახებ საერთო ფორმატში განცხადება უცილოდ გაკეთება. 21-ში გეგმავთ რამოდენიმე წერტილოვან სხვადასხვა აქციას. Ხოლო რაც შეეხება იმ კონკრეტულ აქციას, რაც გავხსნა და ეს იყო სიცხვლის კორიდორების მოწყობა. უბნებზე სიცხვლის კორიდორების მოწყობა ამორჩევლისთვის ესე არ ყოფილა და ესე არ იქნება შემილია დაგიდასტურებით. კი ბატონო, რაც შეეხება მაიკ პომპეოს ვიზიტს, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი როგორც რეგიონულ კონტექსტში, ასევე არსებული პოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით. ჩვენ ვიცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბუნებრივი არ ვიცნობთ დეტალებს ხელისუფლების წარმომადგენლებთან, მან ისაუბრა სამართლიან და გამჭვირვალე არჩევნებზე და ასევე ვნახეთ ჩვენ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლების ბრიფინგი საერთაშორისო პრესასთან, რაც შეეხებოდა უკვე ოპოზიციის მიმართ გზავნილებს იმის შესახებ, რომ ოპოზიციამ გამოიყენოს ინსტიტუტები და მათ შორის პარლამენტის შემდგომში უკეთესი არჩევნების მისაღებად. თქვენ როგორ გაიგეთ ეს გზავნილები და თქვენი პარტიის შეფასება რა არის? პირველი ძალიან მნიშვნელოვანი, ხა ჩვენ ხო კვენც მე საბსოლუტურად ყველა ხო საქართველოს მოქალაქეს ვესაუბრებით და ყველა მსგავს ვიზიტი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და პოზიტივის მომტანი იყო ხოლმე ესეთი ვიზიტები ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. Აი რა გაიგო ჩვენი ქვეყნის მოქალაქემ, რა პოზიტიური ძრებს უნდა ელოდეს ის ამ ვიზიტისგან, ხო? პირობითად ხელისუფლებამ რა უთხრა, რა მზა წინადადებები დაახვედრა ამერიკის სახელმწიფო მდივანს. საკმაოდ მიუხედავთ იმისა,
Mike Pompeo, დღეს, როდესაც დაბრუნდება თავის ქვეყანაში, იქნება იმავე თანამდებობაზე თუ არა, საკმაოდ მაღალი დონის ვიზიტი იყო და იცით თქვენ რომ იქ სახელმწიფო პოლიტიკა დიდნაწილად განისაზღვრება ადამიანებმა გადაწყვეტლება არა პერსონების მხრივ, არამედ სტრატეგია გრძელია და ბუნებრივი იყო ეს ვიზიტი საქართველოს ნორმალურ ხელისუფლებას უნდა გამოიყენებია იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანასთვის რაიმე სიკეთე მოიტანა, ჩვენი ქვეყნის მოქალაქისთვის რაიმე სიკეთე მოიტანა. აი მე ვერ გავიგე და ალბათ ვერც თქვენ ვერ გაიგებთ და ვერც ვერავინ ვერ გაიგო საქართველოს ხელისუფლება ესაუბრა თუ არა ჩვენ სტრატეგიული პარტნიორის ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობისთვის იმაზე რომ საქართველოში განთავსდეს ამერიკული სამხედრო ბაზები რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. ესაუბრა თუ არა თავისუფალ ეკონომიკურ ვაჭრობაზე ამერიკის შეერთებულ შტატებთან რომელიც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას წაადგება. ესაუბრა თუ არა ჩვენი სახელმწიფოს რომელიმე წარმომადგენელი ამერიკის სახელმწიფო მდივანს უვიზო მიმოსვლაზე ამერიკის შეერთებულ შტატებთან რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი იქნებოდა ჩვენი ქვეყნის მოქალაქისთვის. არა ამაზე საუბარი არ ყოფილა. საქართველოს ხელისუფლებამ არ დაახვედრა არაფერი წინადადება ჩვენი ქვეყნის სასიკეთო ამერიკის სახელმწიფო მდივანს. მესმის რომ დღეს კონტექსტი და რეალობა სხვაა და ქვეყანა პოლიტიკურ კრიზისშია და პოლიტიკურ კრიზისში იმიტომ არ რომ ხელისუფლებამ შეიყვანა პოლიტიკურ კრიზისში ხელისუფლებას ძალოს კრიზისში შეყვანაც და კრიზისიდან გამოსავალის ბერკეტებიც მათ ხელშია. ეს ამ რეალობით დავხვდით დღეს სამწუხაროდ ამერიკის სახელმწიფო მდივანს და მისი გზავნილები ბუნებრივია იყო უშუალოდ არჩევნებზე რომ გადავიდეთ ბატონ დავით და ის რაც მათ შორის შეეხებოდა ოპოზიციასაც. Diah, rad cum am dat. Samsung arată. Ai am realobit de acutit metkid, ma vaccelebi din magazin sau bars. Dar realoba e să arisrom, garda socialul de economicuri crizis, sa ce nicio gana, tit politicuri crizis, sa șesul. Da, man, bune privat, da, sa cancim pe departamentul, man, bune privat, ca că tam, i se tim o să dăbe, rogori, mă să dăbe, bici, hoenle, ne bismer democratul, cu gana și imu șau, evita, cu gana și s-a dat mita se vulia rac, sa cancim pe da, ar se vom, sa cancim pe institute, cu gana hom, sa cancim pe institute, bici, unde imar te bodes, sa cancim pe institute, bici, unde semdes, da, unde condes, unde doba, da, unde semden, mocala kevi patis, ce înta, sam suharot, este iar, țalian suharamas, roam, bog, magram, ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი მიტაცებული აქვს ბიზნეს ევანჩურს. სამდოობა სახელმწიფო ინსტიტუტებს, აი მაგალითად როგორც არის ცენტრალური საარჩევნო კომისია, სასამართლო, პროკურატურა, ან საქართველოს მთავრობა აქვს რომელიმე აი საქართველოს მოქალაქის არც ეს, იმიტომ რომ ბიზნეს ევანჩურმა ეს ყველაფერი მოირგო საკუთარ თავზე, საკუთარი უსაფრთხოების დაცვის უფროსი დანიშნა ქვეყნის უსაფრთხოების ხელმძღვანელად ჩაბარა, საკუთარი კბილის ექიმი დანიშნა ჯანდაცვის მინისტრად და საკუთარი მორჩილებაში ყოფი ადამიანები ჩაუყენა როგორც სასამართლოს, ასევე ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. სწორედ იმიტომ ები ქუჩაში რომ აღარ ამინ აღარინდობა სახელმწიფო ინსტიტუტებს. აი ეს არის ჩვენი ქვეყნის პრობლემა და სწორედ ეს აუხსნეს ოპოზიციის ლიდერებმა სახელმწიფო მდივნის მოადგილეს, რომელსაც ჰქონდა და სწორი მოწოდება იყო ის რომ რა თქმა უნდა სახელმწიფო ინსტიტუტები უნდა იქნას გამოყენებული იმისათვის რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს აღარ უწევდეს ქუჩაში დგომა და ქუჩაში პროტესტის გამოხატვა ან საკუთარი უფლებებისათვის ბრძოლა. ეს უფლებები კანონმდებლობით და სახელმწიფო ინსტიტუტების მიხედვით ისედაც უნდა იყოს გარანტირებული. სწორედ ეს რომ არა იმიტომ დგას დღეს ოპოზიცია უკლებლივ ყველა მინდა შეგახსენოთ უკლებლივ ყველა ჯგუფი ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია დღეს ქუჩაში და იმიტომ აპროტესტებს ქუჩიდან თორე ძალიან კარგად გვესმის ჩვენ მნიშვნელობა სახელმწიფო ინსტიტუტებისა და დიდი ნაწილი სახელმწიფო ინსტიტუტების რომელსაც ასე თუ ისე ნდობა ჰქონდა და გაჩნდა ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს მინდა თქვენს და მაყურებელსაც შევახსენა. მადლობა ბატონ დავით. დავით კირკიტაძე იყო ხაზზე. მადლობა ჩართვისთვის.